ის იყო კარგად მოსული, ჩასხმული, მაღალი, მხარბეჭიანი და ლამაზი ვაჟკაცი, ომახიანი და მჭექარე ხმით. მაგრამ ამახოვანებას, მის რიხიანობას, როგორღაც არ ეხამებოდა სევდით მომზირარი სახე, ოდნავ ფერმკრთალი იერით და კეთილშობილური გამომეტყველებით. ასე იგონებენ ადამიანს, რომელზეც დღეს ვისაუბრებ. ეს ვარიანია. ფიქრობ, ძნელი არ არის მიხვდეთ, ვის მიეძღვნება დღევანდელი რუბრიკა. დიახ, დღეს დედაენის შემქმნელზე, იაკობ გოგებაშვილზე მოგიყვებით. როგორც უკვე აღვნიშნე, მოვედით ვარიანში, კერძოდ კი იაკობ გოგებაშვილის სახლ-მუზეუმში. მეგზურობას კი მისი ექსკურსია გიდი გაგვიწევს, ქალბატონი თინათინ შაქარაშვილი, წავედით. რვა წლისა იწყებს სწავლას თბილისის სასულიერო სასწავლებელში, მიუხედავად იმისა, რომ სახლში დედა მწერაც ასწავლა, კითხვაც, გალობა და ლოცვაც იცოდა და ეკლესიაში ეხმარებოდა ხოლმე მამას, რომელიც ვარიანი სოფლის მღვდელი იყო. მაინც წაიყვანა უფროსმა ძმამ სასწავლებლად თბილისში. ამ შენობაში 12 წელი ვისწავლეოდა, ამ ხნის განმავლობაში დაბალი ნიშანი არ მიმიღია. ამის გამო თბილისის სასულიერო სასწავლებლისა და სემინარიის დასრულების შემდეგ იაკობი სახელმწიფო ხარჯით გააგზავნეს კიევში მაღალი განათლების მისაღებად. როგორც თვითონ წერს, ეს იყო კიევის სასულიერო აკადემია, ის ესწრებოდა უნივერსიტეტის ლექციებს, კითხულობდა ძალიან ბევრ წიგნებს და მიუხედავად იმისა, რომ მოუხდა სწავლის შეწყვეტა ძიმი ავადმყოფობის გამო, ტუბერკულიოზით დაავადდა იაკობი, მაინც ღრმად განათლებული უბრუნდება სამშობლოს. იმ სასწავლებელში, სადაც ქართული სიტყვის წარმოთქმისას ბავშვებს ფიზიკურად შეიდნენ, სკეპლებით უმასპინძლებოდნენ, იაკობი ქართულად უხსნიდა, შემდეგ რუსულად უთარგმნიდა და ამით ბავშვებს უადვილებდა სწავლა განათლებას. ეს მის სიცოცხლეში გამოცემული წიგნებია, მან გაცილებით მეტი დაწერა, არა მხოლოდ არაჩვეულებრივი დედაენა წერა კითხვის შესასწავლი წიგნი, რომელსაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა, რადგან ის არის საფუძველი ჩვენი განათლებისა, რომელიც მიაჩნდა ჩვენი სიღარიბის წამალი, ჩვენი განათლებაო და ჩაუყარა კიდეც საფუძველი. ჩვენა თქმა უნდა იაკობის დედაენამდე ჰქონდა არაჩვეულებრივი სახელმძღვანელოები, მაგრამ იაკობის დედაენა არ იყო ძალიან ახალი, რადგან ის ამბობდა დროა აღსარდოთო ახალი ქართველები. და ამისათვის შექმნა მან ეს წიგნი, წაიკითხა მრავალი ლიტერატურა, როგორც თვითონ ამბობდა, გერმანული კლასიკური პედაგოგიკა, ფილოსოფია და რუსული ფილოსოფია, მაგრამ თქვენ კვალსაც ვერ ნახავთ მის სახელმძღვანელოებში სხვა ერის გავლენისა, თუ არ ჩავთვლით ვთქვათ რაიმე ფრაგმენტებს უცხოური ნაწარმოებიდან, რომ შეტანილი ჰქონდეს თავის სახელმძღვანელოებში. მიაჩნდა, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის ისტორია კარგად, რადგან ეს არის ოფესებიო ჩვენი ქვეყნისაო და ამ მიზნით მას მრავალი ისტორიული მოთხრობა აქვს დაწერილი. მაგრამ ხაზი, ერთიანი ხაზი, რომელიც მის ნაწარმოებებს გასდევს, ის არის, რომ ვიყოთ პატრიოტები. ჩვენ ვართ იაკობის სამუშაო ოთახში, აქ შემონახულია ზოგიერთი ნივთი იაკობისა. ის მარტო ხელა კაცი იყო და ბევრი ავეჯი არ ჰქონდა, ჰქონდა მხოლოდ აუცილებელი ნივთები. და რაც არის შემონახული მუზეუმში, საწერი მაგიდა, საოჯახო ალბომია მაგიდაზე იაკობისეული, საათი, ჟურნალების მაგიდა, წიგნების კარა და ფოტოზეც იაკობს ხედავთ, მას ოჯახი არ შეუქმნია და აქ მისი დაზის ეფემია, რომელიც გორში იყო ინაუზე გათხოვილი, ფეხზე ძმის შვილი დგას ნუშო,
იაკობის უფროსი ძმის ივანეს ქალიშვილი, შუაში კი ნუშოს ქალიშვილი ქრისტინე ბიბილური კასრაძეოზით. ის იყო დავით კასრაძის მეუღლე, დედა ქართლოს კასრაძისა და იაკობის ძმის ივანეს შვილიშვილი, რომელიც აი ამ სურათის გადაღების ისტორიას იხსენებს, როგორ გაისეირნეს ერთხელ პაპასთან ერთად, ანუ იაკობთან ერთად, როგორ უყიდა იაკობმა მას თოჯინა და როგორ გადაიღეს ეს სამახსოვრო სურათიც. საწოლი, რომელიც იაკობის საძინებელშია, ვარშავიდან არის გამოწერილი, მასზე ქრისტინე კასრაძის მიერ მოქარგული მუთაქისა და ბალიშის პირებია. კარადა, რომელიც იაკობს უყიდია ამ სახლის მკვიდრისათვის, თავისი ძმისშვილისათვის, ალექსანდრე გოგებაშვილისათვის ნიშნობაზე, სარკე და მაგიდა. ეს ოთახი არის სკოლა, პირველი სკოლა, რომელიც იაკობმა ვარიანელი ბავშვებისათვის 1901 წელს გაახსნევინა. უნდა გითხრათ, რომ იაკობი არ დაბადებულა ორსართულიან სახლში, ის პატარა ალიზის ქოხში დაიბადა, მაგრამ როცა საშუალება მიეცა მამასა და ძმებს გამოუგზავნა ფული და ეს ორსართულიანი სახლი და ის დარბაზი, სადაც ჩვენ ვისაუბრეთ, ვარიანელი ბავშვების სკოლად მიაშენებინა, პირველად ამ საცხოვრებელ სახლში თავისთვის ეს ოთახი აირჩია და აქ პატარა ვარიანელებისათვის სკოლა გამართა, როგორც თვითონ იხსენებს. მერხები, რვეულები, ფანქრები მე შევიძინე ღარიბ ვარიანს ამ სკოლაში სწავლა. ერთი გროშიც არ უცდებოდაო, რადგან მასწავლებელსაც, ალექსანდრე გოგებაშვილს, თავის ძმისშვილს, ამ სახლის მკვიდრს თვითონ უხდიდა ხელფას. ძველებური მერხებზე გაახლებული დედაენა და ბუნების კარი აწყვია, ესენი 1976 წელს გამოიცა დედაენის 100 წლის იუბილეზე. ას 76 წელი შესულდა მისი დაბადებიდან, ჩვენ ყოველთვის გვახსოვს იაკობი.